გამარჯობა მეგობრებო, მოდით შევარჩიოთ საუკეთესო სუნები და მე დღეს აი ესეთი ლამაზი ყვავილი მაქვს, რომელიც მამშვენებს და მოდით ერთად შევარჩიოთ. აბა თქვენ იცით, მანამდე დაალაიქე, გამოიწერე და წავიდა. New car, ახალი მანქანა. ახალ მანქანასაც სუნი აქვს, ალბათ რეზინის, პლასმასის და ასე შემდეგ. არ ვიცი, ახალ მანქანას სუნი აქვს თუ არა მერვეზე. Fresh baked cookies. Delicious. პირველზე, რა თქმა უნდა, ძალიან გემრიელია. Roses, ვარდის სუნიც ძალიან მიყვარს მეორეზე. Coffee. ყავის სუნი. რა თქმა უნდა, სუპერ. ქლორის სუნი, აი ქლორის სუნი არ მიყვარს მეცხრეზე. Chocolate, შოკოლადის სუნი ვის არ უყვარს და გემო კიდევ მეოთხეზე. Cinnamon, კარიცა, ქართულად რა ქვია ამას არ ვიცი. ამის გემო არ მიყვარს მაინც და მაინც. Blow out candle, როცა სანთელს ჩააქრობ და იმ ბოლი რო ამოდის თუ რა ქვია ამას, მოკლედ ვერ ვიტყვი რომ მიყვარს, მაგრამ არც კი არც არა, უფრო. Rain, rain, go away, come again another day. მეხუთეზე მიყვარს ძალიან წვიმის სუნი და საერთოდ წვიმის სიტუაცია მიყვარს. Play-Doh სუნი აქვს. არ ვიცოდი. მაგრამ ბავშვებისთვის ხშირად მიყიდია, თუმცა სუნი ქონდა თუ არა, რაღაც ეხლა არ მახსოვს. კაი, ბევრი ლაიქები და კომენტარები მეგობრებო, 500 ლაიქი და მეორე ნაწილი იქნება. მოდით ერთად ძალიან ვიაქტიუროთ, რომ იყოს და აუცილებლად ვისიამოვნოთ. პაკა!